დაბრუნდით სტუდიაში არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად. ესე იგი, წინახალ სახალწო დღეებში და ახალი წლის დღეებში ბათუმს უჩვეულოდ ნალექიანი ახალი წელი ჰქონდა, რაც უხვთოვლობაში გამოიხატა. ახალ წელს თოვლი უხვდება, ბუნებრივია, მაგრამ გამომცემლობისთვის წიგნები ბათუმში ეს უხვთოვლიანობა საკმაოდ უსიამოვნო შედეგებით დასრულდა და ალბათ შედეგები იქნებოდა არა მხოლოდ უსიამოვნო, სავალალოც რომ არა საზოგადოების კიდევ ერთხელ გამოვლენილი უპრეცედენტო სოლიდარობა და მხარდაჭერა ამ გამომცემლობისთვის. თემასთან დაკავშირებით სტუმრებს წარმოადგენ და შემდეგ უშუალოდ თემაზე ვისაუბროთ. მარი კორინთელი, გამომცემლობა წიგნები ბათუმში დამფუძნებელი, ირაკლი ბაკურაძე, გამომცემლობის წიგნები ბათუმში დამფუძნებელი, სალომე ბენიძე მწერალი, მაშა სამადაშვილი ილიაუნის ლიტერატურული კლუბის წარმომადგენელი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სალომე, როგორ არ მოლოცო აქაც პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ ვხვდებით ამ მოლოცვას. ვერ გავუშვით ამ შანსს, ხელიდან წიანთლის პრემიას გილოცავ და ეს და კიდევ ძალიან ბევრი პრემია შენ. დიდი მადლობა. მოდი ახლა დავიწყოთ სხვა გამარჯვებულებს. ბუნებრივია, ყველა გამარჯვებული. და სალომე რომ ჩვენთან არის, ამიტომ გამოვყავით. ვისაუბროთ მართლაც იმ უპრეცედენტო სოლიდარობაზე, რომელიც გამოიჩინა თითოეულმა ჩვენგანმა, თამამად შეიძლება თქვა და ერთგვარად ძალიან სწრაფ დროში მოხდა თან გაერთიანება, თუმცა სანამ აი ამას ამ ორგანიზებულ საკითხებს მიმოვიხილავთ, როგორ მოხდა ამ ყველაფრის ორგანიზება. მანამდე მოდით ვისაუბროთ ქრონოლოგიურად მიუყვეთ. მოვიდა დიდი თოვლი, კონკრეტულად რაზარალი მიადგა გამომცემლობას, რა წიგნები დაზიანდა და ასე შემდეგ. დაიწყებ. ანუ მოვიდა ძალიან დიდი თოვლი და ეს ყველაფერი, მთელი ეს ნგრევა და წიგნების განადგურება და ასე შემდეგ გამოიწვია იმან, რომ ჩვენი მაღაზია და ასევე გამომცემლობის საწყობი მდებარეობს საცართულიანი კორპუსის ქვეშ და კორპუსის სახურავზე გაიყინა თოვლის მასა და მოწყდა ეს გაყინული მასა და ჩაიტანა ჯერ გამთენი ის 4 იანვარს საწყობი და შემდეგ უკვე როდესაც გათენდა 4 იანვარი უკვე მაღაზიის წინა ფასადიც მოანგრია და ვიტრინები და ასე შემდეგ. და რა ვიცი, ეს იყო შოკი ალბათ, ხო? კი, რასაკურველია, თან მე და ისე მოხდა, რომ მე და ირაკლი ვუყურეთ ამ ორივე ინტერესს. კი, ორივე შემთხვევაში შევესწორეთ. ეს დაგვირეკა დაცვამ, რომ ცოდი ამბებია ჩვენს თავს. სიგნალიზაცია. აჰა. მივედით, ტელეფონები წავკონა მარტონიო ღამის 4 სამი თუ 4 საათია უკვე ახალი წლის დღეები და ნუ ნახეთ რომ ცირ პატარა ჩამონგრევა იყო მოკლე დაცვა წავიდა და დავიწყე ამ წიგნების გამოტანა და ნუ ამ პროცესში უცებ ვიგრძენთ რომ რაღაც დიდი მოდიოდა ზემოდან დაახლოებით 10 ტონიანი მასა დაეცა მოკლე ერთი სართულიდან წამოსული და ნუ განადგურა, მართლა განადგურა რაღაც ხის მორები რომლებიც იყო აი საქურავში რასაც ატანენ ხოლმე აი ნახერხივით დაფშნა მოკლედ და ნუ წიგნები ხო საერთოდ გაგვინავს ჩვენ ახლა ფოტოებსაც ხედავ თუმცა ეს ფოტოები ძალიან მალევე გავრცელდა Facebook-ზე მე მაინტერესებს ეს იყო რაღაც ერთგვარი ემოციისგან დაცლა იმიტომ რომ გააზიარო თუ მოლოდინი იმისა რომ დახმარებას აღმოგეჩენენ Facebook მეგობრები ფოტოები არა მარტო ფოტოები მოკლედ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შოკში ჩავარდით მართლა. აი რაღაც სასწაული იყო, იმიტომ რომ ეს რაღაც შვილივითა ყველაფერი ეს რაღაც ყოველ ეს რამდენიმე წელია ყოველდღიურად მუშაობთ ამ ყველაფერზე რომ შევქმნათ და რა თქმა უნდა სოციალურ ქსელებში თქვით მეტი არაფერი მეორე დინი თქვენი გულის ტკივილი გაუზიარეთ. ხო, აი რასაც აი ხავ საუბრობთ აგრაზეც ვარ. არ იყო გათენებული, ნუ გავათენეთ ის ღამე და დაახლოებით 9 საათიდან რომ დაიწყო ადამიანებმა მოსვლა, ესენც ჩვენი გადაღებული არა ეს ფოტოები. ნუ ფოტოებზე არა აქ მხოლოდ ადამიანები რომლებიც ხელით გვეხმარებოდნენ, გაქონდათ თოვლი ნანგრევებიდან გამოქონდათ ციგნები. დიაზრიც იყო და ძალიან ბევრმა დაწერა სტატუსად რომ შევიძინოთ სიმბოლურად თითო დათოვლილი წიგნი და ამ ფორმით დაგხმაროთ ასევე გამომცემლობას. ასეც მოხდა ხო? ასეც მოხდა, დაახლოებით 400 წიგნი, რომელიც ნუ საერთოდ აღარ იყო წიგნი. იყო უბრალოდ აი რაღაც გაღალდის არეული მასა, ნუ ის არა, მაგრამ დანარჩენი ეს აი რასაც ხედავთ ფოტოებს. სუბხატრო დაზიანდა, რასაც შეუ. აი ადამიანები გვთხოვდნენ რომ ფასი არ დაგვეკლო. მაგრამ მართლა დაახლოებით ეს იყო 300-დან 350-მდე ალბათ ცალობაში. იმავე დღეს საღამო არ იყო ჯერ 5 საათამდე ალბათ ყველაფერი გაიტანეს. ეს იყო რაღაც უპრეცედენტო, უბრალოდ უპრეცედენტო რაღაც ისეთი სათქმელია, მაგრამ ჩვენთვის ეს იყო რაღაც თავიდან დაბადება მართლა, იმიტომ რომ ხშირად ვამბობ ამ დღეებში რომ რაღაც ისეთი кейსი შეიქმნა სახელმძღვანელოში რომ და შეიტანა, იმიტომ რომ ბიზნესს ეხმარებოდეს ესე ადამიანები, ნუ კერძო ადამიანს რაღაც ადამიანების გაჭირვებაზე მესმის, მაგრამ ნუ ძალიან ძნელია ვიღაცას აუხსნა, ვინც არ იცის ეს მდგომარეობა, რომ ბიზნესს ასე ეხმარებიან ადამიანები.
ადამიანები და არ ვიცი. ერთ-ერთი ყველაზე გულითადი ხარ დაბჭერების სტუდიაში არიან, რომლებიც კომიტეტი ადრიანი გილიდანვე გაერთიანდნენ ერთი მიზნით, ხო? ხო, ჩვენ დილით რომ ნახე ირაკლის სტატუსი, რომ განადგურდა საწყობის ნახევარი, მართლა მეკონა, რომ მესიზმრებოდა და ცოცხალს ხედავდი, იმიტომ რომ ანუ ორმაგი კავშირი მაქვს ამ გამომცემლობასთან და მაღაზიასთან, როგორც მარის და ირაკლის მეგობარს და როგორც ავტორს. იმიტომ რომ ეს წიგნი, ჩემი წიგნი ქალაქი წყალზე, სწორედ ამ გამომცემლობის გახლავთ. შესაბამისად, ჩემთვის აი ორმაგად მტკივნეული იყო, მახსოვს ძალიან კარგად ეს მაღაზია, რომ მიხსნებოდა მთელი სამეგობრო ჩავედით და ჩვენი ხელით ვალაგებდით ამ ყველაფერს, ესე რომ ჩვენ ვუყურებთ ამ მაღაზიას და გამომცემლობას როგორც არამხოლოდ ჩვენი მეგობრების ბიზნეს, არამედ ძალიან კარგ საქმეს, რომელსაც აკეთებენ ჩვენი მეგობრები და ჩვენ ყველანი, როგორც შეგვიძლია, გვერდით ვუდგავართ. შესაბამისად, ნამდვილად ძალიან დიდი შოკი იყო ჩვენთვისაც და რა თქმა უნდა, მაშინვე დავიწყეთ ერთმანეთთან გადარეკვა, რომ რა გავაკეთოთ. რომ რა გავაკეთოთ, რა შეიძლება გავაკეთოთ, ესე უცებ და ირაკლისთან და მარისთან კი არა, ჩემთანაც ვეკავდა უამრავი ადამიანი მთელი დღის განმავლობაში, წერდნენ, გვეკითხებოდნენ, რომ აი ვით დავეხმაროთ. და შემდეგ უკვე მაშომ გადაიბარა ჯგუფის ადმინისტრება სოციალურ ქსელში, სადაც შეიკრიბა ასობით ადამიანი ამ საქმის, ესე ვთქვათ, კეთილად დასასრულებლად. მაშომ მოდი შენ გვიამბეს, ორგანიზება როგორ მოხდა, რა არის მარტივი? კი, მგონი იდეის ავტორი იყავი იმ პლაკატის დათოლილი წიგნების შენ, ხო? ისეთ რა, ეს არავინ არაფრის იდეის ავტორი არ იყო, ჩვენ რაღაცა გუნდურად ვიმუშავეთ. ეს ჰეშტეგი რაღაც მოულოდნელად ერთდროულად დადო ბევრმა ადამიანმა. აი თავისით ვერ ვიტყვით, ვინ მოიფიქრა ეს ჰეშტეგი დათოლილი წიგნები, იმიტომ რომ აი ყველა პოსტავდა დამოუკიდებლად. კი, მე არ ვიცი, მე მაგალითად როცა ეს იდეა, როდესაც ლაპარაკი დავიწყეთ, ხომ მეც ირაკლის სტატუსიდან გავიგე და როდესაც ლაპარაკი დავიწყეთ ჩვენ რაღაც პრივატულ ჯგუფში, გამახსენდა როგორ მე თვითონ როგორ დამეხმარა 13 ივნის მუშაობაში ეს ორგანიზებული ჯგუფი, რაც სრულიად ესე რაღაცა უნარო თუ იწექი სახლში და უცებ გაჩნდა ეს ჯგუფი ძალიან კონკრეტული დავალებებით, ზუსტად ჰეშტეგებით პოულობდით, ვის რა უნდა გაგვეკეთებინა და როგორც კი ეს ამბავი გავიგე, პირველი გამახსენდა ეს, რომ ეს არის ერთადერთი გზა პრინციპში ყველაზე სწრაფი. და შეიძლება ეს პრობლემა აღმოიფხვრას. და ეხა ირაკლი რო ამბობდა, რომ ესო ბიზნესი არისო, მეც მახსოვს როგორ გაიხსნა ციგნები ბათუმში, მე ცოტა მოგვიანებით ჩავედი, მაგრამ მგონია, რომ ამ გამომცემლობის მთავარი პლუსი და ეხა ვითომ ესენი აქ არცხედან, ეს არის ეს სტატისტიკა გძნობენ ამ ბიზნეს პასუხისგებლობას, როგორც სოციალურ და კულტურულს და მგონია, რომ ზუსტად ეს გახდა მიზეზი ხალხის ესეთი მხარდაჭერის. არავისთვის არ გვითხოვია, არავისთვის არ მიგვიწერია. ეს პოსტერიც მხოლოდ იმიტომ შევქმნით, რომ ვიზუალურად არსებულიყო და ორ წუთში მობილიზდა ყველა იყო, რომელი გააკეთებდა საბოლოოდ და რაღაც 380 სწავდა წევრი ყავდა ჯგუფს ძალიან მალე და მგონია რომ არავის განსაკუთრებული არაფერი არ გაუკეთებია, იმიტომ რომ ამ წიგნების გარეშე ჩვენი ცხოვრება იქნებოდა გაცილებით. ხო, როდესაც წიგნს და ლიტერატურას ეხება, ხო, მაშინ და თუმცა ეს ახლა კარტოფილის წარმოებელი ფერმა თუ არ ვიცი რა ქვია, რო ყოფილიყო, მეუბნება იმასაც დავეხმარებოდით, იმიტომ რომ როდესაც მართლა სტიქიასთან მქონდა საქმე, მე ეს ფოტოები რომ ნახე მართლა თვალებს არ უჯერებდი და ხან სალომეს წვერდი, ხან ვის ვაპარაკებდი, როგორ შეიძლება რომ ეს რამე საერთოდ მოხდეს. იცი ამ ინტერესებს, აი როდესაც იწყებდი ამ იწყებდით ამ მოძრა ოპას და ორგანიზებას ყველაფერს ქონდათ იმის იმედი რომ აი ესეთი სოლიდარობა იქნებოდა რომ ამდენი ადამიანი გაერთიანდებოდა ამდენი ადამიანი გულთან ახლოს მიიტანდა. იმედი მქონდა რომ ძალიან ბევრი ადამიანი გაერთიანდებოდა იმიტომ რომ ჩემს შორ და ახლო გარემოცვაში არ არის ადამიანი რომელსაც ეს გამოცემა არ უყვარს და ეს არის მართლა ძალიან ხანმოკლე ისტორია აქ ჯერ ამ გამოცემას ზოგადი ზოგადი მარადისობასთან შედარებით მაგრამ არ არსებობს ადამიანი რომელსაც და მე მგონია რომ ეს არის რაღაც ადგილი გაჩნდა ჩვენთვის დედაქალაქიდან ჩასული ადამიანი ეს პირველი მართლა მივდივარ ამ ქუჩაზე ამ ნომერში ზუსტად ვიცი სად არის როგორ არის და არა მარტო მე ანუ უამრავი ადამიანი და ეს მართლა მარის და ირაკლის რაღაცა ძალიან გუმხრვალე დახვედრის და ძალიან მეგობრული დამოკიდებულების შედეგია და თან რაღაც ზანგული სამაჩუყებელი იყო ორი თუ სამი დღით ადრე სამსახურში მივიღე საახალწო საჩუქარი ამ გამომცემლობისგან და აღმოჩნდა რომ თურმე შეიძლება აღარ იარსებოს და ეს იყო ძირითადი მოტივატორი მაგრამ მე სიმართლე ძალიან გულწრფელად რომ ვთქვა ასე სწრაფად ამ პრობლემის მოგვარება საერთოდ ხო თან სულ რამდენიმე დღეში სამ
64 პრობლემა ესეთი რთული და მასშტაბური პრობლემა მოგვარდა 64 დღეში ხო? 64 დღეში მიზანს მივახცეთ. მე ანუ ველოდი, რა თქმა უნდა, მაგრამ გულგრილი არავინ არ დარჩებოდა ამ ამბის მიმართ, მაგრამ ისეთმა ხალხმა მომწერა და ისეთმა ხალხმა დამირეკა, რომ აი გვითხავით რა გავაკეთოთ, რომ მართლა გაოცებული ვიყავი და ყველაზე მეტად ისмахარებს, რომ რეალურად რომელიმე დიდი კომპანია კი არ გამოჩნდა სპონსორი, რომელმაც თქვა, აი მე გადავიხდი ამ ზარალს მთლიანად და მოგეხმარებით. არამედ ადამიანების დახმარებით, ინდივიდების მხარდაჭერით და რაღაც ნაბიჯ-ნაბიჯ და აგურ-აგურ მოხერხდა ამ პრობლემის გადაჭრა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ჩემთვის, იმიტომ რომ უცებ მივხვდი, რომ გაცილებით მეტ ადამიანს უყვარს ლიტერატურა, ვიდრე მეგონა და გაცილებით კარგად შეგვიძლია ერთმანეთის მხარდაჭერა და გაერთიანება რაღაც კეთილი საქმის გასაკეთებლად. ესე Facebook-ზეც დავწერე იმ დღეებში, რომ აღმოვაჩინე, რომ უკეთეს საზოგადოებაში ვცხოვრობ, ვიდრე მე მაინც ირაკლის და მარის რეაქცია, აი მეორე დილიდან როდესაც დაიწყო და არ გასულ იქნებოდა დახმარების ზარი, დახმარების ხელის გამოწოდება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ძალიან გვერიდებოდა და ეხლა ძალიან გვერიდება, იმიტომ რომ ჩვენც ვადასტურებთ კი ლივს არ გვინდა არ გააკეთოთ და აი ერთი მხრივ ხო რაღაცებს ვაგვარებდით და მე მხარეს ამათი დაწოდით სული მართლა. ანუ თავიდან რაღაც საოცარი უხერხულობის შეგრძნება იყო, მაგრამ აი მე უკვე მეორე მესამე დღე რომ გაცეთ და არ ვიცი რაკის უნდათ რომ აი ესეთ უბედურებაში რამდენად შეიძლება რომ ბედნიერი იყო მართლა, ბედნიერი ვარ მეთქი, იმიტომ რომ აი არ ვიცი მართლა საოცრება იყო ეს ამდენი ხალხი ხი რა ვიცი და ეს დახმარებების შეთავაზება არ სრულდებოდა და ბოლოს გამომცემლობა განცხადება გააკეთა რომ პრობლემა მოგვარებულია. აღარ გვინდა. აღარ გვინდა. საქმე რა შეიძლება იცით? ასე დროს ნუ ახლა ეს ძალიან ჩაულებრივი ამბავი რომ ბევრი გეხმარება, მაგრამ ამ ყველაფერის აფიშირებას აკეთებს. აი სახელმწიფო არის რა თქმა უნდა არ დავასახელე უამრავი პოლიტიკოსი. რომლებიც, ну, არავინ არ იცის როგორ დაგვეხმარა. ну, ჟურნალისტებს საზოგადოებას ცნობადი სახეები და რაც თავარია კონკურენტები. აი სხვა გამომცემლობა ხო წინდით და არ ვიცი რაღაც მართლა წარმოუდგენელია კონკურენტები რომლებთანაც ყოველდღიური სამუშაო პროცესი გვაქვს რა თქმა უნდა ну საქმიანი იგივე წიგნების მიწოდება მიღება მაღაზიები აი ყველაზე დიდი რაც აი ყველაზე ბოლოს რაც მოხდა აი ბიბლუსი არის უდიდესი ქსელი ხო საქართველოში რომლებმაც აი რაღაც უპრეცედენტო რამ გააკეთეს ბათუმში 8 იანვარს მთელი დღის განმავლობაში სამ მაღაზიაში სრული თანხა გადმოურიცხეს თქვენს გამოცდას. ჩვენსკენ მომართეს, აი, არ ვიცი, ასეთი რაღაცები ალბათ. ამიტომ ასე ვთქვი, უპრეცედენტო სამიზარობის გამომელი სამბავი იყოთ. გავიმართეთ ასე მართლა, იმიტომ რომ კი ვიცოდი ხა ეს ყოფილი, მაგრამ ესე დაალაგებულად რომ მაშინ ძალიან ეიფორიაში ვაკეთებდით ამ ყოფილს და აი ვიღაცამ დარეკა ვიღაცას წიგნიო და ვერცინაზე და აი ხანდა თუ დაალაგებულად რომ მაგრამ ამის შემდეგ გამოცდა აგზელებს მოვაწევებს თავს საქმიანობას თავისთავად და თქვენ გამოცდილებას ახასიათებს ის რომ გამოცემთ ისეთ წიგნებს რომელსაც სხვა გამოცდილებები არ გამოცემენ ხოლმე და ეხლა რა გიგმე ვიგებთ მაშინ იმაზე ვისაუბროთ ჯობია ო მე ძალიან დიდი გვაქვს და ახლავე 60 წიგნის გამოცემას ვაპირებთ ამ 2016 წელს ნუ 60-დან 80-მდე მაგრამ ნუ გააჩნია თარგმანის ხარისხს და ასე შემდეგ ვაგრძელებთ რა თქმა უნდა აი იმ ჩვენს თავარი ხაზი რაღაცა ნიშა ხო რომელიც მართლა აქვს მხოლოდ დაკავებული თქვენს გამომცემლობას ისევ ამ მიმართულების ერთგვარად და გვგრძნობთ რაღაცა უფრო მეტ პასუხის მგებლობა სხვა შორის აი ძალიან ძიმეტვირთადაც დაგვაწო ეს ყველაფერი იმიტომ რომ აი როდესაც ამ ხელ მხარდაჭერა და ამ ხელ სიყვარული და ამ ხელ თანადგომა რაღაცა მე პირადად აი ძალიან მეშინია იმის რომ შეიძლება თქვა რაღაც მომენტში იმედი გაუძროთ ვიღაცას და ამიტომ გვგრძნობ რაღაც გაასმაგებულ პასუხის მგებლობა ხო ესეთი ავტორები ხა სალომე ავარაუდა 2016 წელს აქტიურად ითანამშრომლებს თქვენთან ხო? სამ შენ ამბობდი რომ რაღაცა განსხვავებული დამოკიდებულება გაქვს გარდა იმისა რომ მეგობრები არიან შენი ასევე თანამშრომლობ. თუმცა მაინც შენთვის წიგნები ბათუმში რითი არის გამორჩეული როგორც გამომცემლობა. თვითონ გამომცემლობთან ურთიერთობა რამდენად სხვანაირია ისეთი შენთვის უფრო ძვირფასი. ხო, რა თქმა უნდა როგორც გამომცემლობთან ურთიერთობაზე ცოტა მიჭირს ლაპარაკი ჩემს მეგობრებზე, იმიტომ რომ სუბიექტური ვარ რა თქმა უნდა.
თუმცა ვფიქრობ, რომ ზოგადად როგორც გამომცემლები არიან ძალიან კარგები და ამას მათი სხვა ავტორები, თარგმნელები, რედაქტორები და ყველა ვინც თანამშრომლობს გამომცემლობასთან ალბათ ყველა დამეთანხმება, იმიტომ რომ ავტორისთვის თავარია რომ ის დაფასებულად გრძნობდეს თავს გამომცემლისგან, გრძნობდეს რომ ცენტრალური ადამიანი მისი ამბის და მისი წიგნის გამოცემის თვითონ არის. კი ბატონო. და ამას მარიტა ირაკლი აკეთებენ არაჩვეულებად, იმიტომ რომ ჩემს წიგნთან დაკავშირებით რაც შემიძლია ვთქვა, არის ის რომ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს წიგნი ყოფილიყო ისეთი, როგორიც მე მინდოდა და როგორიც მე მომეწონებოდა, როცა დაბეჭდილს დავიჭერდი ხელში. ასე რომ ჩემი, სხვა შეხედვით, ჩემი წინანდლის პრემია არის პირველი პრემია ამ გამომცემლობისთვის და მარიტა ირაკლისაც ეკუთვნით ეს პრემია და ძალიან დიდი სული მიუძღვი თამაში. შესაბამისად მისაც ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. გარდა ამისა მე ვფიქრობ, რომ საიდუმლო ამ გამომცემლობის წარმატების არის სიყვარული პირველ რიგში, რომლითაც ეს ადამიანები და სხვა გამომცემლობასთან დაკავშირებული სხვა ადამიანებიც ამ საქმეს უდგებიან. პასუხისმგებლობის გრძნობა ასევე და ასევე ლიტერატურული გემოვნება, რომლის გარეშეც გამოცემის საგამომცემლო ბიზნესი და საქმე წინ ვერ წავა, იმიტომ რომ ძალიან კარგად უნდა იცოდე და გრძნობდე რა ჭირდება და რა მოეწონება შენს მკითხველს. რა თქმა უნდა, მარიტა ირაკლი ამას ძალიან კარგად გრძნობენ, როგორც თქვენ აღნიშნეთ უკვე, ისეთ წიგნებს მოკიდეს ხელი, რომელთა გამოცემაც შეიძლება საქართველოში მანამდე ვერც წარმოედგინა ვერავის. რომელიც ქართულ მკითხველს ძალიან ჭირდება. და რომელსაც ამდენი მკითხველი და ესეთი მკითხველი ყოლია საქართველოში და აი რამ ხელას იუწყებს. ანუ საქმე მართლაც ისე ცუდად არის აფეყალში, როგორც მე მივხვდი, რომ მართალია საქართველო პატარა ქვეყანა და შესაბამისად სათ წიგნის ბაზარიც ვერ იქნება დიდი, მაგრამ ქართველი მკითხველი არის ერთგული მკითხველი, არის გემოვნებიანი და კარგი მკითხველი და აი ასეთი თანადგომა და სიყვარული შეძლებია თურმე. თავარია კარგი ხარისხის, კარგი წიგნები მოგვაწოდოთ და 2016 წელს ველოდებით 60 ახალ წიგნს. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. მადლიერებს გამოხატვის საშუალება მოგვეცა. გვეთქვა ეს ყველგან, ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ვთქვათ მადლობები. ერიკი, დიდი მადლობა, რომ ასე ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებ და თქვენი საქმე დაფასებულია. შევისვენოთ სულ ცოტა ხნით და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით დაგველოდეთ.